სამეფო ბნის თეატრში თანამედროვე თეატრალური ხელოვნების განვითარების ცენტრი გაიხსნა, რომელსაც რეჟისორი თემურ ჩხეიძე ხელმძღვანელებს. სახელოსნოს მუშაობის პირველი დღე ქართველი დრამატურგის და მწერლის ლაშა ბუღაძის ღია ლექციას დაედო. ცენტრი სახელოსნოს პრინციპით იმუშავებს, სადაც რეჟისორები, დრამატურგები და თეატრმცოდნეები ორი სასწავლო წლის განმავლობაში სამეფო ბნის თეატრის ბაზაზე თავიანთ პროფესიულ უნარჩვევებს აიმაღლებენ. სასწავლო ცენტრი თემურ ჩხეიძის უშუალო ხელმძღვანელობით წარიმართება. სახელოსნოში პარალელურად ყოველთვიურად თითქმის ყოველთვე იქნება რამდენიმე ღია ტიპის ყველასთვის საჯარო და ღია ლექცია და პირველი ასეთი ლექცია სწორედ ლაშა ბუღაძის თანამედროვე დრამატურგიის შესახებ, ასევე ჩვენ მოვიწვევთ სხვადასხვა სფეროში თეატრთან და ლიტერატურასთან დაკავშირებით სხვადასხვა სფეროში ძალიან ცნობილ ადამიანებს. პრაქტიკულად დღეს არის პირველი დღე, რომელიც აი ეს ლაბორატორია, ასე ვთქვათ, ხდება საჯარო. Da sadat შესაძლებლობა გვექნება უკურომ საჯაროდ, ასე ვთქვათ, თავისუფალ მსმენელს ან გარკვეული ჩვენი ინიციატივები დასაწყისშივე გავაცნოთ.